დიდი მადლობა პირველ რიგში გულშემატკივარს ამდენი გულშემატკივარი რომ მოვიდა თამაშზე. მართლა ძალიან გვერდში დაგვიდგნენ, ძალიან დაძაბული ბრძოლა იყო. და რა ვიცი, აი მთელი სული და გული დავდეთ და ბიჭებმა აი ისე ვითამაშეთ, რომ ყველამ ბოლო წამებამდე ვიბრძოლე და ჩვენი სათქმელი ვთქვით, არმია პირველად გამოდის ამ სეზონზე ჩემპიონატზე და პირველი მოგება და ვულოცავ რა ამ მოგებას.